ყოფილია, უცხობილაა, ათი კვერცხია, კარაქიარი, მაწონი, რძე, შაქარი, ხორბლისფული და ზეთი. ეს პროდუქტთა ის დასახელებაა, რომელსაც ქუთაისის უკლებლივ ყველა საბავშვო ბაღის აღსაზრდელის ოჯახი ბავშვის რაოდენობის შესაბამისად მიიღებს. პროდუქტის დარიგება სააღსრდელო დაწესებულებებში დღეს დილიდან დაიწყო. ჩვენ ურიგებთ ჩვენი ბაღის აღსაზრდელს და ყველა ურიგებს თავისი ბაღის აღსაზრდელს. რა თქმა უნდა, ამაში ჩართულია თვითმმართველობა, ბაღაბაღების გაერთიანება, ძალიან კარგი პროდუქტს რა, ყველაფერი შემოგვივიდა, წუხელი, ახალი, ნამდვილად საუკეთესო. პროდუქტების დარიგება კორონავირუსთან დაკავშირებით შეჩერებულ სააღსრდელო პროცესს უკავშირდება. როგორც ქუთაისის აი ბაგაბაღების მართველი დავით წიტაიშვილი აცხადებს, მთავარი გამოწვევა პროდუქტების გატანისას სოციალური დისტანციის და უსაფრთხოების სხვა წესების დაცვისა მაქსიმალურად კონტროლდება. ამ შოვლებმა ძალიან დისტანციურება, ძალიან გაგები თავად აიცვეს ის რიგები, როცა ჩვენ ხრივ იყო თხოვნა, რომ თქვათ დისტანცირებული ყოფილიყვნენ და შეგიძლიათ მიბრძანდეთ ბაღებში და ნახოთ რაოდენ მოწესრიგებულად ხდება ეს ყველაფერი. ჩვენი სფრიდანაც აღჭურვილები იყვნენ ხელთათმანებით, პირბადეებით, ჩვენი თანამშრომელი ესევე ბაღებში ჩვენი თანამშრომლების მიერ იყოს დისტანცირებულად, დისტანცია დაკავებული, ასე რომ აი ამ ხრივ შემიძლია თამამად გითხრა, რომ ყველანაირი უსაფრთხოების ზომა დღეს ბაღებში მიღებულია. დავით წიტაიშვილმა ასევე პროდუქტების მენიუზეც გაამახვილა ყურადღება. მისი თქმით, მენიუს ყველა მუნიციპალიტეტი კალორაჟის მკაცრი დაცვით და ინდივიდუალურად ადგენს. თბილისის მენიუ და ქუთაისის მენიუ და თვალნათი ნახეთ რა შეიძლება ტკბილეული ნამდვილად არ იყოს თბილისის მენიუში. ერთადერთი განსხვავება ქუთაისსა და თბილისის მენიუს შორის ის იყო, რომ ჯემები დაარიგეს თბილისში და ქუთაისში, ეს არ დაგვირეგებია და ჩვენთვის ამოსავალი წერტილი იყო ბავშვს ეს ყველაფერი გათვლილია კალორაჟის მიხედვით. იმას რაცაც ღებულობენ ყველა ქალაქს მინდა გითხრათ, რომ თავისი მენიუ აქვს, ის აუცილებლად გათვლილია ბავშვსა კალორაჟის მიხედვით და ჩვენ იმ კალორაჟის იმ ტექნიკურ რეგლამენტს არ გავეკეცით, რაც ესე ვთქვათ, ჩვენს მიერ ქუთაისის ბაღებში არის დაწესებული. ჩვენ ჯემს არ მივაწოდებთ ბავშვებს, იმიტომ რომ შაქრის და ტკბილის რაოდენობა იქ აუცილებლად უნდა იყოს დაცული და შესაბამისად ამიტომ ერთი განსხვავება რაც იყო თბილისსა და ქუთაისში შორის, ეს იყო ჯემი, თორე სხვა მხრივ ვერანაირად ვერ დავითახმები, რომ ტკბილეულის შორის იყო რამე განსხვავება. დარიგებულ საკვე პროდუქტზე დღის ამბებთან პოზიცია მშობლებმაც დააფიქსირეს. რა საკვე პროდუქტები მიიღეთ და ხართ თუ არა კმაყოფილი ამ აქციით? კმაყოფილი ვართ ამ აქციით, რა თქმა უნდა, და ის საკვები პროდუქტი, რასაც ბაღში მიირთმევენ ბავშვები, ის დაგვირიგეს შესაბამისად. რა რაოდენობით დაგირიგეს საკვე პროდუქტები? Ну, ბავშვები რამდენიც, მაგალითად მე ორი ბავშვი მყავს და იმის მიხედვით დაგვირიგეს საკვები პროდუქტიც. ცნობისთვის, ქუთაისში 37 ბაგაბაღი და 9000-ზე მეტი აღსაზრდელია. პროდუქტების დარიგება კი ორ დღეს გასტანს.